გაიკით, აბა მიდი. დავაი. აი. პასი ბოლო დააგდე. მოდი დააგდე პასი. ფეხი ბიჭო. აი და აი დათია, მურთია, დათია. ე ხო. საშვილოსნოში მოკალით ჩხუბი. აი, დებილი დალები, რომელი რაღაცა. ხო დაბა რა უნდა ექნა? რატო შევიჩები ხარ? პატრონი მე ვარ. შენ ხო გადაირია? გადაირია. გადაირია. რატი წარე იყო? მაგარი. ესე რომ გვალან ვაფშე ერთმანეთს დაამუღამე? შენ რა ქვია ბიჭო? ჰა? შენ რაღაცა შენ რა ქვია? დააგვან ესენი ერთმანეთს. შენ რა? შენ მამიკოს რა ქვია? არ გინდა. ჩამჭრელი კითხვები არ მინდა. ტატა, დედა მოვა, როგორ ახარავთ? რავი, დიდებო, არა გვიშავს, მადლობთ. აჰა. პაპარაცი ფართი. დათო, აბა 5 ჯერ 6 რამდენია და ეს გაფიცი მითხარი. 5 ჯერ 6 ხო. ისა 30. 5 ჯერ 6 რამდენია? 30. ეგრეა, კი, 30. 30-ია? კი. მე გაყოფილი. დავით, მა 7 ჯერ 6 ნაღათ არ გეცვენება ინა. დავით, შენ რო ქონდა ეს 35 შეში. დიდი კამერა შენ რო ქონდა. ბაზარი არა, შენ რო გავა. ქონდა დიდი კამერა სადაა? რომელი დიდი კამერა? აი რომ მოძრაობდი ხოლმე. ბავშვობაში? ვიდეო რომ მქონდა, კეთი რო დაგდებოდა ხოლმე. აა, მაქვს, ეგ ჩაწე დისკზე მაქვს. შენც ხარი პატარა, ეს და ეს შენ ხარ? სხვას რო დაგდებდა. ხო, რაღაც და სხვა აი სხვა. ვიდეოსაც თვითონ ის კამერასა და. კი, კამერა რა ვიცი ხა სად არის. დათომ წაიყო ბოლოს. დათოსთან იყო. ლომბარდში? არა გასვა ის დათომ კოპიმ წაიყო, კოპის კაბინეტში დარჩა. ვინ გოთა? შენ სიმართლე. რა შუაში იყო ჩემს? და ჩემს იმავთან რა საერთო ქონდა ჩემ კამერას? რაზე არა. ინტრიგა გამოგიწვია ოჯახში. ხო, განხეთქილებ. აი ეს მაგრამ ევასება ეს ადგილი. აი ეს რა გევასება? კახეთ საგარეჯო. აი ეს ადგილი. აი ეს აი. აჰა. მაგარია სწორედ. რიყეზე ხო არ ჩავიდეთ. ო აქ რამდენი ცოტა დავა რა იმ ადგილას. არა, 8 საათზე ხომ ნახის მიყვებოდა. და მაგარი ბუხო დილის 6 საათზე და გავლენს ვიჭერდი. მაგრამ მე აღარ მაქვს. აა. მე ვიღაცას ბაიკში სამში. და. ჩვენი ეზო ყურე. ნახე მანქანების გადაუღე, მანქანა. მანქანა რა გადასაღებია. მანქანა ერთ წელიწადში უკვე ეს ნეპრიჩემ პონტი იქნება ეხლა მანქანის. რატო დაძველებით ხო? აღე რა მანქანა ვიყიდე. სერიოზული. 6-ა ძმაო გაზი უყენე მარტო 2000 დოლარს. მაგარი. 4 ეხლა მანქანა არ ღირს მაგაში. არ მინდა. ეხლა დაიდება საფრთხე. რატო ხო არ იცი შენ? შენ ბალახები ჩამბა. აბა კუნთები გააქვს? ჭუჭუ გააქვს? მაჩვენებ? დაუსხით, აი ესა ქალბატონ მარიამ ის გადაყვა და დაუსხით ღვინო მაინც. არა, იგი დამიცვეს, მაგრამ სხვა ჭიქაც მოვიდა. აა მოიცა, ჭიქა. მამა მინდია დავროცოთ, მაგრა იყოს. აი ხარ. ღვინოს ეგ. გამთელობა უსწროთ. ცოცხლე. სიხარული და ბიჭი ვასილიცი. გახარება. ესეც მე ვარ აი. გაგიცვალე. ერექელმა დაგვიბარა. იმდენია, ორი მამე არ არის ნახავი ჩვენ ხო? ანუ წამლად უნდა. დედაქეთო. ეს სპეციალურად გამოყვანა. ნა ჭამის დროს მიიღე. რამდენსაც უნდა? აუ, ბაზარი არა, კარგად დღეს მოწლის კოლს რამდენსაც უნდა რა. კაი მუშინ მითხარ. დაწვეს. არა, ეს ნატო. ჯერ ჭამო რა. დაურეკე დია და მუშინ ვიყავდეს რაღაცა მიუტანა ჩაპატარავებულები რა. ანეკდოტი იცი ძმაო? გამიგე რა მოწლის კოლს და შეუპრობ და მეტთან გაყინე. არა ჯერ. მაგას უნდა მე მგონი ჩვენ რაც ქონდა რო აბნობინდა მაგას მე ვიცი, მე მაქვს კარგი რეცეპტი. მაგარი რეცეპტი ქონია. კაი, მაგარი რეცეპტია. კაკაო, ღორის ქონი, კათაფელი. მაგი რო შევჭამობ ამას ვარ. ჯირკვლები სულ გაგვიქრება, დაჟე დაბლა გიო. არ გამოიქცა ეგრე. ნელა, ნელა. ელა შე ლაო შე. ეხლა მაგ ვიდეოს ამრიკოთ უნდა ნახოს, სხვა ვინ უნდა ნახოს, ხო? ჩვენ რა.